იგი საწვავი რო ჩავას ხა აპლიკაცია მაქვს. ჯერ აქ აპლიკაციაში მე შევიდე კოდი ვნახო რა არის. მე უნდა შევაცურო საწვავის ბარათი. მე რევარდის ბარათს ვატარებ. ამაზე მერიცხება მე უფასო ბანაობა და საჭმელი მაქვს ხო. იმიტომ რომ ბევრს ვასხავს საწვავს. ხო და ისე $18 ის რა ადრე არ მქონდა და $18 ვიხდიდი თვითონ ამას. ერთ ადამიანს. მე უნდა შეიყვანო აპარატზე რა შეაცურებ. ამას უნდა შეიყვანო შენი დაბადების თარიღი, ოდომეტრი, რამდენი გარბენი, კიდე ეს კოდი უნდა შეიყვანო, კიდე ტრაკის ნომერი და მე უნდა ჩაასხარო. კაცო. აქ კოდი რა იყო და მომწა. გასაკეთებ. არა, ჭედავს ინტერნეტი. სარი შემომივიდა. გადაცილება გვაქვს სამწუხარო წინაზე, წინა აქსელზე რა, სამი აქსელი არის და 12000-ზე მეტი არ უნდა იყოს. ხო და ამას ზოგადად ვასწორებთ ხოლმე ტრეილერის ტანდემის გაცურებით. ტრეილერის მისამელის აქსელით. თუმცა მაგან არ უშველა. გავაცურე შევედი ეგენი. მაქსიმუმ მოუწია წინ და მაინც არ უშველა, მაინც გადაცილება არის. ეს მეორე დავწონე და ეხა უნდა ვცადო ფიქსულის გაცურება. რომელიც მედია მომივა რა. პირველად ვაკეთებ ამას, რაღაცას დამჭიროებული რა. მე ხოთაბა ამით უნდა გაკეთდეს ეს. მე მგონი ადრე ძველი ტრეილერები რა იყო აქა ჩვენო. ძველი ისინი რა იყო. მემათ მოშობა უნდა და რაღაცეების და ამბები და მე ხოთაბა ეხა როგორ მაგის გარეშე გაცურდეს. საიჭირო. მოკლედ, ვისაც გადაცილება გექნება დრაივ აქსელზე, ჯერ დაუწიეთ ლენდინგი არის, დააყენეთ. მე აი ეს ვიყო სულ წინ გაწეული. ეხა მივწია უკან, იმიტომ რომ წინ მაქვს გადაცილება, წინას აბურავებს მანქანისაც და ნახოთ აბა ეხა როგორი იქნება რა. იმედია ზედმეტი არ არის. თუ რაღაცა მე კიდე ტრეილერს იმითი დავარეგულირებ. ოდი ხავწონო იმედია გამოსწორდებოდა რა. სად არის ყავა? კაცია. როგორც ვთქვი, ზურმანქანებზე უნდა დაგეშვა და გეჭირა რაღაცები და კაია რო ისე არა. მესამე შემოვედი ავწვენი და ბილეთი არ გვაქვს ამათი დედავატირი. მე აბა სადაა? ვიღაცა ხვების არისო ამობაჭდები მოჩვენა და შენი არ. მე ხა მეოთხე შემოვდივარ თხრული უკვე ალბათ. აა ეხა თუ არ იყოს თორი შეიძლება მე ხეთაც მომიწიოთ. What's the number on your ticket? 7511. Thank you. Çağırmak good to go. Sorry. Kiti ali ay gasorda sarit mana sutsata onda ya amistet. ხეთაც მომეწია შეს. მე ხუთე დრომ არა. ის
ვიცი, მე ხუთი ერთი ტყუდლად შემიშვის რა დააფიქსირეს. ანუ ამაზე რა ხდება? თავიდან გიწევს გადახდა? თუ კიდე აკლდება. სამე ხევარს ხდი, ერთ პირველზე ხდი $13 და მეორე დანარჩენებზე სამე ხევარს ამახავს. ორი მეტრის გრძელი ტრეილერი გვეყოლება ის როგორც წავედით მეოთხეთ თან მეხუთეთ სიო ეხლა ძალიან სწორი იყო ამის მეტი აკეთება არ შემიძლია არა მაგრამ ვეჭური სწორი იქნება და რამდენი ხანი დავკარგეთ 2 საათია მაგას სწორედ 2 არა 1 საათი 9 საათია მე 7:00 დაკეთ მე 7:00 დაკეთ ჯე ამაზონში შევიდი წელს Sonra saat ne kadar iyi ki bana oraya bakar. Tarih gibi yer, iset traktör bir yeri. İstanbul hiç. Tamam be bunu kalktı ya. Şimdi ta tarih dedi ki gayet ta tarih yeri ya. Sonra saat ozu yeri ya. Saat ozu gayet çıkıyor bir yer bu şarkı. Bu arada stilus ro. ამ შემოგვხვდება ახლოს მიმაზე მიაყენოს ფამსე და ყველა მარცხნა ხვდება. როგორც იქნა გასწორდა რა ჩავჯექით. ძალიან ძიმე ტვირთი, ანუ მაქსიმ გადაჭარობა არ არის, მაგრამ ძალიან ცუდად დააწყეს რა სულ წინარია ეტყობა წონა და წლის გავასწორეთ. Წავედით რა როგორც იქნა დავწავალთ ეს ტრაქტორით ა სტაფით ისე ცუდი ყავთ ოხუცი ქალები მუშაობენ და ცუდი ხო ის აოცრება რომელი მაისია 7 მაისია და ვაიომინგში თოვლა დაიწყო სერიოზული აღარ გამოჩნდა ბუქი არის და და მე ლამივდივართ